ქალი, ვაირა ქალი, ქალი რომელიც მართლა რეიტინგების ქალ ღმერთია, ესე ვამბობ ყოველთვის ჩვენს ეთერში. არ მოვერიდები ამ სიტყვას, ადამიანი უბრალოდ ადამიანი არა, ადამიანი რომელიც ფანტასტიკური სიყვარულით არის შემკობილი, ყველას უყვარს ქალი რომელიც მართლა ჩემთვის შეიძლება ითქვას რომ მაგალითია იმისა, თუ როგორ უნდა იდგე ყოველთვის მაღლა იქედან საიდანაც შენ ხალხ შეგიძლია მიმართო უმღერო და დაატკბო ისინი მთელი თავის ცხოვრების განმავლობაში. ნირო ჩხეიძე ჩვენს ეთერში. გამარჯობა, გამარჯობა ლაშა, ძალიან დიდი მადლობა ხალხო. ისე მომწონდა, ძალიან დიდი ხანი არ ყოფილა რა დაიდადოს ეთერში და ეს არის ადგილი და რადიო რომელიც ძალიან მიყვარს, რომელთანაც ძალიან ბევრი წლები და კარგი მეგობრობა მაკავშირებს და ძალიან მომენაწერთ და დიდი მადლობა შენ ამდენი ქებისთვის და წარდგენისთვის და თქვილი თქვირა მე ძალიან დიდი მადლობა და მივესალმები არ დაიდარდოს მსმენელს დიდი სიყვარულით. მართალია ცოტა ხანი განშორება მქონდა, მაგრამ მე მადლიერი ვარ მათი, იმიტომ რომ ყოველთვის ერთგული იყო არ დაიდარდოს მსმენელი ჩემი სიმღერების მიმართ და მათი დამსახურება სწორედ გარკვეულწილად ჩემი წარმატება თავიდან, იმიტომ რომ ეს ხალხი ძალიან გვერდში მეტგენ და ყოველ კვირას უსმენდი არ დაიდარდოს ჩარტს, როდის იქნებოდა, რომ როდის მოითხოვდნენ ჩემს სიმღერას, რა მოეწონებოდათ და მოკლედ ამ ხალხის ფეთქვაზე ვაკეთებდი სიმღერებს და მოკლედ ყოველთვის გვერდში მიდგან და მიყვარხართ ხალხო, მოგესალმები, დიდი მადლობა. ამ სიტყვების შემდეგ ძალიან კარგი იქნება თუ კი ტაში აღდგება ჩვენს ეთერში. ჩემო ძვირფასო, უპირველეს ყოვლისა ძალიან დიდი მადლობა რომ მოხვედი. იმისათვის მადლობა რომ ამ მოუცლელობის ჟამს ჩვენთან ხარ. აი გასტროლებიდან ახლა დაბრუნდი, მაგრამ მოდი გავიხსენოთ პირველი ნაბიჯი, როდესაც შენ აი ფეერვერკივით ამოხეთქე შენი ჰანგები ქართული შოუ ბიზნესის ცაზე. აი ძნელი იყო აი ამ ტრამპლინზე მაღლა ასვლა და დაკავება აი ამ საპატიო ადგილისა, რომელსაც ნინო ჩხეიძის ადგილი ქვია. იცი რაც განმეორდები და ჩემი ასე ვთქვა ტრამპლინი და პირველი ნაბიჯები დაიწყო არ დაიდარდოდან. არ შემიძლია გიორგი მშვენიერიძეს არ გადავხედო, ძალიან დიდი მადლობა. იმიტომ რომ ჩემთვის ძალიან უცხო იყო ეს სფერო და თვითონ ის ჟანრიც, რა ჟანრსაც უმღეროდი და ეხლაც უმღერი, მაშინ არ იყო ესეთი აქტუალური და ტენდენციური და რო ჩავწერე სიმღერა, არ ვიცოდი სად უნდა წამეღო, რა უნდა გამეკეთებინა, მიიღებდნენ არ მიიღებდნენ, თან არავის არ ვიცნობდი აბსოლუტურად. აი ეს მოვადექი არ დაიდარდოს. გავიცანი გიორგი, რომელმაც მითხრა რომ მე მომწონსო ეს სიმღერაო და რას დაეძებ. მე მომწონს ეს სიმღერა და მოდი გავუშვათო და ნახოთო ხალხს როგორ მოეწონება. აჰა. გავიდა ეს პირველი რომ სიმღერაზე საუბარი. პირველი იყო ჩემი გმირი გიწოდე. ჩემი გმირი გიწო. თუ წაღვერი და თბილისი. არა, ჩემი გმირი გიწოდე. რა მაგარია. და ეს იყო დუდუკებში გაკეთებული და რო გავუშვით ეს სიმღერა, ნუ დავა პრემიერეთ და 24 საათი უსმენდი არ დაიდარდოს და თხოვნებს. მახსოვს 7 საათზე იწყებოდა. ეხლა 7 საათზე იწყება. აჰა, ეხლა 7 საათზე იწყება. მარტო მხოლოდ და მხოლოდ ჩვენთან არის 3 საათიანი თხოვნები. კი, 7 საათზე იწყებოდა უსმენდი ყველას, ანუ მახსოვს რომ საათში ერთხელ რომ მოითხოვდნენ სიმღერას, მე აღარ მეორდებოდა და მოკლედ თითოეული ადამიანის ზარი ვიცოდი ვინ ითხოვდა ამ სიმღერას. და ისე მიხაროდა რომ აი ყველას ვეუბნებოდი რომ აი მეზობლებს მოისმინეთ ჩემი სიმღერა, აი რა მაგარი იყო და რაღაცა რა кайია რომ მოითხოვეს და მოკლედ ძალიან მიხაროდა. რა თქონდა მეც გავმიგზავნია ბევრჯერ მესიჯი რომ გთხოვთ გავიშვით. რა მაგარია. აი სიმართლე ყველაზე მაგარი იარაღია, ხედავ? ეს ძალიან მაგარი რაღაცა ხდება. მე იყო ეს სიმღერა რომ ავიდა ჩარტში და იყო კვირის 10-ეული და სადღაც იყო 3-ეულში შევიდა. აჰა. გიორგი მითხრა რომ ესო ძალიან კარგი შედეგია, იმიტომ რომ ხალხი ესე ვერ ხვდებაო ესე ადვილად ამ 3-ეულში და მოდი კიდე გააგრძელეო და ჩაწერეო აბა ესეთი სიმღერაო, მეორეო რა გაქო? რა თქმა უნდა მქონდა მეორე მომზადებული წაღვერი და თბილისი. აშენგენა ცვალე და მაგარია. მოვიტანე წაღვერი და თბილისი და ნუ ძალიან ესე თქო მოთხოვნადი გახდა და წამოვიდა, უკვე ჩემი მესიჯი აღარ იყო საჭირო მაგრამ ეს წამოვიდა და წამოვიდა.
მოთხოვნა და გახდა ძალიან პოპულარული ეს სიმღერა. ძალიან კარგი ეს ისტორია, საერთოდ ძალიან ბევრჯერ ჟღერს ხოლმე ჩვენს ეთერში. მე მინდა გითხრა ჩემო ძულფასო, რომ არაფერი არ შეცვლილა ჩვენთან მიმართებაში. ამას სრული პასუხისგებლობით გემუნები იმ ადამიანის განისმენ ამას, ვინსაც ყველაზე მეტად მიყავს საღამოს ეთერები. ჩემი კოლეგებიც, აი ეს ძალიან დიდი სიყვარული და ძალიან კარგად გიხსენიებენ. მართლა, სრული პასუხისგებლობით ვამბობ, მე რა რომ თქვა სიტყვაზე კონკურენტი რანდიოს ამბავში ხარ შენს, ჩვენს ვითომ კონკურენტები და ასე ერთმანეთზე. მაგრამ ყველაზე მთავარი წეღანაც ვამბობდი, ჯანს აღ კონკურენციას არაფერი არ ჯობია. და ყველაზე მთავარი, რაც მინდოდა მე თქვა, არის ხოლმე გარკვეულ რადიოებში, რომ იცი რა, რახანის კონკურენტი იმის სიმღერას არ გაუშვებ. ჩვენთან ესეთი რაღაც არ არის. ხო, არც ჩვენთან და მე ვთქვი, რომ ეს არის ყველაზე არაჯანსაღი დამოკიდებულება, არ უნდა იყოს. სხვათაშორის, ჩემი სიმღერები თქვენთანაც გადის. კი, კი, კი. და იცი რა, იმდენად ქართული სიმღერის პოპულარიზაციას იმდენად ჭირდება ხელის შეწყობა, რომ არა ვარ თან ბევრი სიმღერებით განებივრებული. ახალი სიმღერები ქართული არის ძალიან ცოტა და რაც მეტი შე არის ექნება, ანუ ყველასთვის კარგი. სული მაქვს, როდის წავიკითხავთ მესიჯებს, როდის კიდე გავაგზავნებ საუბარს, ეს ძალიან გახარებული. აჰა, ესე იგი მესიჯები გინდა რომ ამოვიკითხო, ვინ რას გწერს, ხო? Live მესიჯები გვაქვს ჩვენ ძალიან ბევრი. ასე მაგალითად, ერთი 3-4 ადამიანი გულებს გიგზავნის. ძალიან ბევრს. ნინი, საყვარელი ხარ. გენაცვალე, რა გოგოა, თბილი ხმა აქვს და ტკბილი გოგოა. აი ესეთი ხალხი გწერს, რომ მეტი რა შეიძლება. აი უცხო ემიგრანტები გწერენ, როგორ მიყვარს ეს რადიო და როგორ მიყვარს ეს ქალი. მინდა გითხრათ ჩემო ძურფაზო, მეც მიყვარს ეს ქალი და ეს რადიოც. ძალიან გვიყვარხარ ჩემო ნინიკო. აა რა გავაკეთო მეტი? აი ძალიან მიხარია. იცი რა მაინტერესებს? კარო მინოს უსურვებ ჯამრთელობას, დიდხანს სიცოცხლეს, სიხარულს, სიყვარულს, უკეთეს ცხოვრებას, უფალმა დალოცოს, დალოცვილი ყოფილიყოს მთელი ცხოვრება ოჯახთან ერთად ბედნიერი დღეები გაგიტანოს ღმერთმა. რა გავაკეთო მე? სასტაული ვარ, სასტაული და სასტაული ხარ, სასტაული. მაგრამ შეხარ ესეთი. რაღაცა ცეცხს ანთებ ისეც, რომ სხვანაირად წარმოუდგენელი. მაშინ ესე გავუდეთ ტაში მე და შენ. ტაში. ეხა მითხარი ნინიკო, მე ვიცი რომ არა ერთი ქვეყანა გაქვს მოვლილი, არა ერთი ემიგრანტი ყავს გახარებული იმ შენი სტაფით, იმ შენი ბენდით, რომელიც ფანტასტიკურ საქმეს აკეთებს ჩვენი ემიგრანტებისათვის. ეხლა ვიცი რომ გუშინ თუ დღეს ჩამოხვედით ისრაელიდან, გუშინ ჩამავედი, ფანტასტიკურ ხალხთან ერთად იყავი, არაჩვეულებრივი ფოტოები გამოფინე, არ ვიცი, ხალხი დგას და იძახის რომ აჰ ნინო ჩხეიძე რა საოცარი ქალი ხარ. მესმის რომ ცოტა დამღლელია, მაგრამ ძალიან დიდი პასუხისმგებლობა იმ ემიგრანტების მიმართ, რომლებიც შენს ხელოვნებას ადიდებენ და აღმერთებენ. მითხარი, აი როგორი დახონძლული მოდიხარ იქიდან? ძალიან ემოციურია. ერთი არის, როდესაც მიდიხარ, თქვათ, როდესაც არის წეულება, მაგრამ როდესაც ემიგრანტებთან მიდიხარ, არის ძალიან ემოციური. იმიტომ რომ არიან ადამიანები, ვინც მოწყვეტილია თავის ოჯახს, ვინც მუშაობს, ვინც სახლში აგზავნის წამლის ფულს, ვისაც ოჯახი დატოვებული ყავს, შვილები დატოვებული ყავს, ენატრება თავის სამშობლო და ის მოდის შენ კონცერტზე, იმიტომ რომ მოგეფეროს, იმიტომ რომ ის რაღაც საქართველოს სიყვარული შენში გადმოიტანოს. ეს არის იმდენად ემოციურია და იმდენად საპასუხისმგებლოა, რომ აი მართლა ძალიან დიდი ბედნიერებაა, რომ აი ესეთ კონცერტზე გიწევს ხოლმე გამოსვლა და ყოველთვის სიხარულით მივდივარ. ესეთ კონცერტებში ყოფილვარ გერმანიაში, საბერძნეთში, სხვათაშორის იტალიაში ვერ მომიხდა მსგავსი კონცერტი. ამსტერდამში მქონია კონცერტი, ნუ ისრაელში, ბევრ ქვეყანაში და ეს ადამიანები რაც მომწონს, მიუხედავად ამდენი გაჭირვებისა, ამდენი შრომისა, იმდენად ლაღები არიან, ხალისიანები, კეთილები, რაღაცნაირად. მიფიქრია კიდევაც, იცი რომ შეიძლება აი აქ ადამიანი გახვიდე ქუჩაში და ვიყოთ უფრო დაძაბულები და გაღიზიანებულები ერთმანეთის მიმართ და ეს ადამიანები მოწყვეტილები არიან საღს ყველაფერს და ძალიან ისე აზროვნებენ და იმდენად პოზიტიურები არიან, რომ ჩემთვის სამაგალითო არის ამ ადამიანების განწყობა და აზროვნება ხოლმე და მინდა რომ ყველა გავამხნევ
მოვიგზავნაო და ყოველას დიდი მადლობა გადაუხადოს სიყვარულისთვის. მე მახსოვს შენი ფრაზა, მე როდესაც კონცერტი მიმყავდა ისრაელში ახალ წელს ვიყავით ერთად და მე გითხარი რომ ნინო არ დაიღალე მეთქი და შეხედევა, აი შეხედევა, ამათ შეხედვარე რა დამოდისო და 1-4-5 სიმღერა, აი გადაბმულად ისე რომ არ ჩამოსულ ხარ სცენიდან და ანთე ცეცხლი. ამისათვის ძალიან დიდი მადლობა შენ. მე ვიცი რომ კიდე გეგეგმება წინ ძალიან ბევრი გასროლები. რამეს პატარა ხომ არ დაგვიტოვებ ნამცეც მაგ თემასთან დაკავშირებით. მე ბოლო პერიოდი, ანუ ბოლო წელი მუშაობ აქტიურად ნიუ ბენდთან ერთად. ვიცი, ლომები. და ეს რაც მქონდა, ძალიან ბევრი სიმღერა დამიკრობდა რეპერტუარში. ნუ იქიდან გამოდინე რომ 15 ალბომი მაქვს გამოშვებული. ვაში გიდასვალა. და რაღაცნაირად საუკეთესო სიმღერებს მოუყარეთ თავი და ნიუ ბენდთან ერთად გავაკეთეთ ახალი პროგრამა, ახალი ვერსიები და ჩემი ბოლო გეგმები ყველაფერი აი ამ ნიუ ბენდთან არის დაკავშირებული. გვაქვს გასვლითი კონცერტები, ვაპირებთ კლიპის გადაღებას, კონცერტს და ჩემი დაბადების დღე მოდის თან და ამ პერიოდში. როდის არის ეს ამბავი? ივნისში, 6 ივნისს. აი 6 ივნისს. ძალიან ბევრ სიახლეებს შემოგთავაზეთ და აუცილებლად დაგპატიჟებთ და მოკლედ როგორც ჩემი გია იტყო და სურამელაშვილი გელი გელი მოგელი. მაშასე ვაგრძელებთ ჩვენ წინ გველოდება აი მართლა ოქროს საბადო ნინო ჩხეიძისგან და რატო წინ გველოდება სიმღერის პრემიერა და თვით ნინო იტყვის თუ როგორ რანაირად და სად ჩაიწერა ეს სიმღერა და ასე შემდეგ და მე ვიცი რომ სულ ცხელი აი სულ ცხელია რა ამიტომაც აი კიდევ ერთხელ შემოგთავაზებ ნინო ჩხეიძის საოცარ სიმღერას რომელსაც ქვია მსურს და შემდეგ ამ სიმღერის შემდეგ მცირედი რეკლამა შემდეგ კი სიმღერის პრემიერა და ფანტასტიკური ნინო ჩხეიძი ჩვენს ეთერში რომელიც აგერ უკვე 1-5 წელიწადია არ ყოფილა ჩვენს ეთერში ხო? კი. მაგრამ ჯობს გვიან ვიდრე არასდროს. და დიდი მადლობა შენ ამისთვის. მადლობა შენ ჩემო ძვირფასო, ჩემო ქალღმერთო, არაჩვეულებრივი ადამიანო. მითხარი ხელსარიელი არ მოსულ ხარ ჩვენთან. ზუსტად აი ხაც ხელცხელი გამოიტანე სტუდიიდან როგორც ის. მე ცოტა გულდაწყვეტილი ვარ, იმიტომ რომ გაციებული ვარ და მინდოდა რომ მემღერა ბევრი შენ გაგიწერე. აი მე შენ გენაცვალოს ლაშა. მაგრამ გამოვასწორებ აუცილებლად ამ ამას მომავალში და მაი ზიადი მითუმეტეს აქარი. ზიადი აქარი. და მოგიტანე დღეს სიმღერა ხელცხელი რომელიც მართლა ახლა გამოვიტანე სტუდიიდან. ეს არის live ჩანაწერი ნიო ბენდის და ეს არის სიმღერა რომელიც ყველამ ძალიან კარგად იცის ყვავილების ქვეყანა. შენი ვერსია? ჩემი ვერსია, ჩემი ვერსია როგორ? ნიო ბენდის ვერსია. გააკეთა ბექა ნიკოლაიშვილმა, ჩაიწერა ჩემ სტუდიაში, ანუ ეს არ არის ჩაწერა, ეს არის live ვერსია და მე მინდა რომ მოგასმენინოთ თუ როგორი არის ნიო ბენდის live შხერადობა. ამ ვერსიის ალბომიც გამოვა, რომელიც მე-16 მე-16 ნიო ბენდის კი და on რა თქმა უნდა ალბომში უფრო სხვა ხარისხის იქნება და სტუდიური ჩანაწერი, მაგრამ ეს არის აბსოლუტურად ექსპრონტად ნამღერი და ჩაწერილი და იმედი მაქვს რომ მოგეწონება. ძალიან მაინტერესებს თითოეულ თქვენგანის აზრი, თუ როგორიც არ უნდა იყოს, იმიტომ რომ მინდა რომ გულწრფელად გამიზიაროთ თქვენი შთაბეჭდილებები, თქვენი აზრი ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია. ყვავილების ქვეყანა ნიო ბენდის ვერსიით, დღეს პრემიერა არ დაიდატოს. მე მინდა ძალიან დიდი მადლობა გადაგიხადო შენ. მე არ მეყოფა ერთი კიდე ერთი 5 საათი მართლა არ მეყოფა შენთან ურთიერთობისა. მეტომეტეს იმისა საინტერესო ადამიანი. მეც გული მწყდება რომ თავდება შენი გადაცე. მაგრამ აი ისევე როგორც შენ და ისევე როგორც მთელი შენი მენეჯმენტი, აგერ მუსიკოსებთან ერთად, რომელთან ერთადაც მთელი ბავშვობა მაქვს გატარებული, სიტყვას ვაძლევთ ერთმანეთს, რომ ახალ სიმღერას აუცილებლად ოქროს ტალღისთვის მომაგ ახალი სიმღერა. კი ბატონო, კი ბატონო. ძალიან დიდი მადლობა მოსვლისთვის, ძალიან დიდი მადლობა იმ სიყვარულისთვის, რომელიც მართლა ჩვენთვის მოიტანე სიმღერის სახით, ისედაც და ძალიან დიდი მადლობა რომ ამ საღამოს აი ესე ფანტასტიკურად გამოიყურები, რომელსაც რომელ ვიდსაც აი ესე ვიუ როგორც აი ამერიკელები იყვიან, ხედი, რომელ ხედსაც ბადალი არ გააჩნია რა. დიდი მადლობა. გაიხარე ბატონებო და ქალბატონებო, ჩვენი გადაცემა ნელ-ნელა დასასრულს მიუახლოვდა.
მაგრამ ყველაზე მთავარი წინ გვაქვს 2 საათიანი კიდევ თხოვნები გვაქვს ფაქტობრივად 1 საათი ამ თხოვნების ფარგლებში ვიყავით და ხედავთ რომ გაგათამამეთ ნამდვილად ნინო ჩხეიძით რადიო არ დაიდარდოთ და რაც ყველაზე მთავარია ახალი სიმღერის პრემიერით ყოველების ქვეყანა ახალი ვერსია ჩვენს ეთერში თვით ნინო ჩხეიძის შესრულებით